ჩვენ ინტერიერს ადარი უკვე ადევს მას ტექსტურა. ეხლა დროა დავადოთ ბალახების პოპულაცია, ამის შესაძლებლად objects properties, watcher time relax, edit materials. Watcher time relax ecosystem. Node general she. Watcher his bonus says relax. Საჩვენ გვეხსნება ჩვენი უკვე კარგად ნაცნობი ბუეს ბიბლიოთეკა მცენარეებისა. Gather grass plants, reach out time grass. Ეს იქნება ერთი grass-ი. Და შეგვიძლია რამდენიც გვინდა იმდენი ბალახის ტიპი დავყაროთ და ვირჩი აი ამ grass-ის ტიპს. Okay. Density ან სიხშირე იყოს სადღაც 70% და მათი მინიმალური ზომა იყოს თქვათ 4. Okay. Wait. აქ პრობლემა ხშირად ვუესთან მიმართებაში, მე ყოველთვის ეს პრობლემა მაქვს, შეიძლება თქვენ არ გქონდეთ, მაგრამ მაინც ვეცდები გავმარტო, როდესაც პოპულაციას პირველ დავადებ, დავაჭრილ პოპლეით, ეს არ შვება პოპულირებას, აი ამ ჩემი სცენარების, აი იმისთვის დავაპოპულირე სცენარები, ჯერ შევინახა, ოკეი, აი ესე. მე ისევ გავხსნი ამ სისტემას, object properties. Ato lag, how to honors, populate. How goes it out? Powerhead die. Tower in the root, a chain terrain, not over Gamoy Ureba. No, it's road, like render machine. Then not over Gamoy. I'm going to that in the Gauss or the density. ხშირი რო იყოს ჩვენი სცენარები object properties ათ ისე density შევცვლი 80% ნუ 85 იყოს okay ისე იგივე პრობლემა და ისე იგივე პრობლემის გადაჭრის გზა ათ ისე populate და მე მგონი საკმარისია ჩვენი ბალახების დაყრა საკმაის რაოდენობა იქნება ეხლა. გენამდილად საკმარისია. აქ ეხლა შეგვიძლია უკვე ხეები შემოვიტანოთ რაღაც. ბუჩქები დავყაროთ და ასე შემდეგ. მე ფიქრობ, რომ ბალახები მზად არის. ეხლა შემოვაგდებ ხეს, თუმცა ხის შემოგდებამდე შევინახო პროექტს, პრობლემები არ შექმნას, save as. დავარქვათ per la vue. Verti versia. ა შევინახოთ ნამდაგვარად, ეხლა გადავალ vue 10 extreme. Objects create. შემდგომ გადავალ tree system aminda as plant I say conference specific igve panjera gamixta rats iqo publirebis dros ubralo tekha shemzlia tito chemoitano chemi obyektebi mamistis galo tree ze gozgo tree shemtana mindoda ai shemoitano ta es didi large european ash დავლოდდება ჩვენი large european ash-ი. Update-ს უკეთებ სცენას. Tree დავლოდებულია, ამოვაგდოთ ზემოთ. ნახოთ მისი ზომები. ალბათ რეალობას არ შეესაბამება, ამიტომ ჩვენ გავდით მას. I am the board. Yes. How about quick temper? Okay. Nice.
ნახთ როგორ გამოიყურება ეხლა ის. იქ გახედავთ რომ ჰორიზონტია, ეს ყველაფერი არის ბუეს დამსახურება. მან უკვე შექმნა გარემო, აქვს დეფოლტი ჩრდილები უკვე ყველაფერს თავისი ფერიადოს და გამოიყურება საკმაოდ ნორმალურად. გვაქვს ერთი ხე, შეგვიძლია ამოდი ბუჩი შემოვიტანო თავად. Objects create from plant specifies გადა ბუშის. აი ეს ხე შემოვაგდოთ, საინტერესო იქნება. Okay, დავლოდდება ხე ისიც. Ar să cum pătară. Ar și ei să vă trăiți. Au zis tot misiunea. Să cum am zis ea. Aici. Să vă trăiți așa. Să vă trăiți așa. E ha vues obiecte scaci nia te ti ișnul vani tu iseba. Tu თქვენ ობიექტი შემოგაქვთ უედან ნებისმიერი ან თავისი ბიბლიოთეკიდან ან ზოგადად ობიექტი იმისთვის რომ და დუპლიკატოთ ის ანუ გააკეთოთ copy paste ვერ გამოიყენებთ Maya's copy paste სისტემას იმისთვის რომ შემდგომში აღიქვას სცენა როგორც ესენი ობიექტი აუცილებელია ისე ვუე 10 extreme-დან მათი დუპლიკაცირება გადავდივართ ენით duplicate აი ესე ობიექტი duplicate-ცირება მოხდა მისი ცოტა შევსაბამოთ თახრილობას მიწის აი ესე ესე დაუდუპლიკატეთ ანუ ჩვეულებრივი control d ან copy paste ამ შემთხვევაში ჩვენ დავხმარე ვერ იქნება duplicate. Ei, როგორც ხედავთ, რაღაცა იქ გაიერბენს ხოლმე ეს US თვისება. ხესთან ახლოს არ მგონია მეტი საჭირო იყოს, კიდევ ერთი დავაკროთ ის საჩვენებლად. ესე. ან ახო ჩვენი ბუჩქები და ხე ერთად როგორ გამოიყურება. იცეთ full render-ი. მეც low quality render-ია, მაგრამ შემდგომში საბოლოო სცენის დამუშავებისას თქვენ შეგიძლიათ high quality-ზე აიყვანოთ professional quality-ზე და მიიღოთ რაღაც რეზულტატი, რომელიც სასურველი იქნება თქვენთვის. Ну, ара ушос. Უკეთეს შეიძლებოდა. Вот. მეთად შევყაროთ ისინი. თქვენ შეგიძლიათ თქვენი გემოვნების ამ დაყაროთ, არანაირ პრობლემა არ იქნება ამ მიმართულებით. მე იყოს ესე. შევინახოთ ისე კონტროლესით. შემდეგი ეტაპი ჩვენი tutorial-ის იქნება. ეს ატმოსფერო შემოგვდება ჩვენ სცენაში. აი შემდგომ რამოდენიმე ობიექტისა, რომელიც უკვე შექმნის და შეკრავს ჩვენ კომპოზიციას. ჯერჯერობით შევქნათ ატმოსფერო, შევდივართ Blue Extreme. Atmosphere, Blue Atmosphere. აქაც ატმოსფეროს უამრავი უდიდეს ბიბლიოთეკა, შეგიძლიათ აერჩიოთ, მე ყველა ოღონდ გაფრთხილებამ და მოგცეთ ყველა აი ამ ჩამოთვლილ ატმოსფეროს გააჩნია თავისი არეკული, თავისი გარანტების ზომები, ასე რომ შეიძლება რაღაც ნაკლები გარანტების ან ზედმეტი გადანათების გამო თქვენი სცენა გაფუჭდეს. თუმცა აქ აღნიშნავ, რომ თითოეული მათგანის რედაქტირება შემდგომში შეიძლება, თუმცა ყველაფრის განსაზღვრა წინასწარ ჯობია შემდგომი პრობლემების თავიდან ასაიდოდ. აქვე შეგიძლიათ დავაკვირდეთ როგორ გამოიყურება პატარ ფანჯრაში მიწა აი ესეთ ატმოსფეროში.
ne, scalsi, aum, prometa, morupuli, da chitiluli, mislis, sedmeta gadana tebuli, da asa cem. Me ubrau da urciu cioli plus, e bismir, asa scals, tetri rublebit, ეს იქნება ჩვენი არჩევანი, ეს ან ეს აღჩევა და რო თქმენიც ნაკლები ჩტილებია თანას მეტად არის დაჩტილული ესე ოდი ისავიღოთ მეჩტილოდი დავლობად და უკვე აი ჩვენი ღრუბლების სისტემა მაიას თვალსაზრისით და ეს გამოიყენება მაიას ცენაში. ეს არის ჩვენი ღრუბელი, შეგვიძლია აუწიოთ და აუწიოთ. შევქნათ რაღაც. ნისლის მსგავსი ან ზედხეტი ღრუბლებისა. ეხლა ვნახოთ როგორ გამოიყენება ჩვენი ცა. და ცასთან მიმართებაში როგორ გამოიყენება ჩვენი ობიექტები. ძალიან დაჩრდილულია. მოგვი ნორმალურია, საკმაოდ. კარგი არის. ნამდვილს.